ტოვებიდიც. ეგერ ყვავს მანქანაზე მე და ტოვები. რა არის გადასახლებაში მიდიოდი და იკო. მოდი, მოდი. იდი, მიდი, მიდი. Let's go, იდი, მიდი. ნახო იგი არა, პროსტა იდი. იდი, მიდი, ფერა ჩინდი. სტოპი. მე ვიყვანე შეჩი. ეს ვინ მიიყვანე ძმა? რა ვიცი, ვინ ჩამევიდა ის მევიყვანე შეჩემ ალა. მე რა თვითონ ვიცი რომ ვაფშე. ეტყობა ლუიზამ დაუგდო ფოტოები, ჩაუგდო ჩემი სიმა. მერე სისხლის კივილი და რა ასეები და მიცნო. ბიჭ, ბიჭ. რა კითხე შეჩი. ხო. Как тебе? Вот и тебя зовут? მარია. აი ამო. ხო, მარია, მოჩიხელიცა შეჩემა იმენა ის არის ტუპისა. რა სერი. ე, რა გაშვებ წევეთ. ბიჭო. ეს რა ამბავი არის ჩემი ნენამ რა. იყოთ ბოზი. დანეირად უნდა დავждე ჩემ ამდენი მე გოგო მეგონა მეთქი შუაში ჩავაჯენ თქო და რა ფერაპა. გიძახე შეჩემა არა დავხვდები მარტო წევიყვან თავს იმ მაგასაც გინდა გამევიფე უკა რა ვიცი მე. კაი მიდი თუ გინდა ჩევიყვანში ჩემო მე რა პრობლემაა აი მეზარება კაცო. და აი თუ რა იგლახატიცი ყველაფერს. მომწანდით შემოუშვი ჯერ. შემოუშვი რა იცი კაცი მაგი. მოდი მოდი იდი იდი. ახუი არა პროსტა იდი. მაიამო. ოკეი, რა შეიძლება. სამი მაგადაყვი ახლა ამას დიეგი. მაშინ ხა? დაგინავი. სადი შეჭემა არა. Это Ferrari. Это Bentley. Das скорая встречи, моя тебе ზონა მოდი, ზონა მოდი. თანეტყვიები და მიხარეთ რა იყო მანკიტე და თანეტყვიები მიშა. მე რა იყო სიმო? რაც გიფინე მამას აიხინებს ჩემა ვინ უნდა ვეგონოთ ადამიანს. გაადი თუ არა ტაკნოკა ვიცი. აუ, აკება რა იყოს მანქანაზე ყველა იარაღი შანგინა. რომ დავდივარ სანადირო ტოპით, ამიტომ ერთი წალი ბრატ. თანეტყვიები ბიჭო. აუ, ბაზე გალა თუ კონა ზალტი რა. ისე მარია, საქართველო, ჰა? საქართველო, ჯაჯია. მაშინ შენც? მე მივიდა, მე მივიდა. მერტი. გვარ. აუ, ნანა თუ გაჭამედა. რაც აიცი ძმა დამანებით ჰა. დუზარი, რა ვქნათ ძმა? საწევიდეთ. სა უნდა წევიდეთ? ეხ გაგონი ახლა უსწრეს და ხოღარიბული გარბიანა შემარტივად. ექნება ქია მოუქექონ რაღაცები. ვერ ხედავ გარეთ კი ვერ ისვენებ. არასვენებს გამჩენები. და ჩემ საკე მოგითხავ კიდევ იქნა და დეველაპარაკები ვაფშე სხვანაირად. არა, მე ვიყავი ის ჩემი ქალის ბრალიაში ყველაფერი მე რომ მკვიდე. ის სახლი მაინც არ გაგეყიდა ბიჭო. წევიდოდით ახლა იქ. რა სახლი გავყიდე? რა სახლი გავყიდე? გამოფალი იყო ყველაფერი. შედიხარ სახლში შესვლა აღარ მიხაროდა მე. თუ მაშინ რედორეკო ახლა მე ამის დასანახად დევიბრუნოთ ის სახლი. ატყიეთ 50 დოლარს მოგცემდა. გადი დერეგე ჩემი სახლიდან 50 დოლარი დარჩება. მიდი, იქნებ გამოვიდეს რამე, მიდი. არა, მე ისე დავრეკამ შენ მე რო არ გამევიდეს. ალიო. გამარჯობა შვილო. მეც ეს სახლი ვინას ხო, ხა მაშე ჩემი ნომერი ნახე ორ საქართველოს უწერია კი. ნახე ახლა. მაგარი თრალი ვიყავი იმ დღეს და რა არ იცი, მინდა რომ დაგიბოდიშნოთ. ასე ვიცი ქალები რომ მოდიოდნენ ძალიან მთვალი, ასე ვიცი დანიავება ყველაფერზე. მოხდები და მოგცემთ ერთი 20-25 დოლარს და გადმამიფორმეთ იმის გამოფორმების ფულსაც მე გედევიხდი მაგას ჭკუაც ვატირე რა. რას ლაპარაკ? არა. მოიცა ძმა, მოდი ფაში მითხარი რა. რა 15,000 დოლარი ბიჭო, რას მელაპარაკე? 2,800 დოლარი საქმე მოკიდე. 15,000 დოლარი. რა იყო ძმა, გოიმი მნახე. გამითიშა ფულისტმა. არა, სელაპარაკო გამომლევია. 15,000 დოლარი. გაქვს ბიჭო 15,000 დოლარი. თორე არ გინდა ძმაო, არ გინდა გაი, მაგი. ამას მოდი რა. მოდი დავუკრათ ფეხი და დავეშვეთ ირკუტსკში მაგის ჭკუას ვადე. აქანე უნდა გამევიდეს საფხუზებში, მე მეშალოს ნემრები და გამევიხრუკ აქანე და ჩავარქე მას ვიცი რომ ვიქნები კაპიტალურად გასიპული რა. არა ძმა, არა. ის სახლი გავყიდე მე ირკუტსკში. შენ ბიჭო შეთქულ სახლი რამ გაგაყიდია ბიჭო? სახლი არის და დამაგის ხო არ არის ასე. რა იყო ნუგზარა ჩუპინიძე რა 12 აქანმა ძმამ კვანტი უნდა დაგიდოს ცხოვრებაში რა იყო? სოყიდი ეკროყიდი საკიდულობ კელმანკეტ. ჩამოწვი სიგნალი. გადავშიკე ძმა, ეგ გადავაგდოთ ახლა სხვაში. მე გოგო დაანებე თავში. აბა ლიცინს თავი დაანებე სიმონ. დაროვა დარასიჩი. ეს კაცი უნდა ვნახო უეჭველი სიმონ. ჩამოწიე ფანჯა და ჯიგარო. როგორ ახარ? რა შვები სიმონს? შენ მაგრა გადამირჩი იმ დღეს ჯიგარო. ამ ნაირი რაღაცა რო გქნათ ახლა მე შენ რომ მიქსმიცო სიმონ. მე რებოდიშები გიხადო სიმონ. გამოწვევი ჩვეულებრივად ხო? ჯიგარი ხარ, ჯიგარი ხარ, უბერე მაგარი. ანჯექს მოდი რა ერთ წუთი. რა ხდება? მოდი შე ჩემო მამა ჩემს უნდა რაღაცის თქმა შენზე. რა ხდება? ეავი მამა ჩემს საბაზლო აქვს. ჯიგარი ეს მაგარი კაცი ყავს დღეს. ძალიან დიდი მადლობა ყველაფერისთვის რაც ჩვენ. ისთვის კაცო რა. ეს გამო. აბა არ არსებული არის მაგმული მე ბრატ. სასხატავალად კი არ მე ბიჭო კაცი ახლა იქ დავხევ ჩემი ხარ გამომართე. დავხევ ჩემი და 8 შეთქი დავხევ არა ხო ბიჭო გადი იქ ჩემი და მაგმული შემოქვს მიზი რომ დადის სილევეც იმ მაგაცო თუ ჩამაყვანებ ამ ჩემ ბიჭოს სახე ჭიათურაში პატივს დამდებრეთ არა და რასიც всё ბრატ. გაგეომნეოდი რა. მოაყენებ და 1000ნაირ შეურაცხყოფებს. ხარხულას გეიგონე. ეს გეიგონე ჩემ. დაინახე რა მითხრე ეს. დაინახე რა მითხრე ეს. Я понимаю, გოგო, კაროჩე, ტარასა ხო იცი სიმონ? ტარასას მკურნალობის ისინი რაღაცეები ვიჩალიჩე ჩემი და ფული მოსქენი და არ შემომოწოდა ფული. ტარასიჩმა, ჩემი და მე ვუთხარ, შენ მე ვინ გონი ვარ, ჩემი და მე ვუთხარი. ცოტა რაღაცეები დაალაგე, ჩემ მაგ ფული შენ ბავშვ მიეცი, მე ვუთხარი, რომ დადის ცირებით ხო ასე ხარ სიმონ. ტამია. პაბჯი, გოგო. კაი ტელეფონი გაქვს? დავაი სიმონ. პაბჯის ვითამაშებს სიმონ, ჩემი მილა გავს. ჰა? ბიჭა. ეს პოსტოლების მოყურებს ბიჭო. ხო არაფერი გვინდა ისე, ა? კუშად. რას უნდა მიოკებ ჩემი ბიჭის ბრატ? საჭმელი ხო აქ შეათქო ძმა, კითხე მიდი სიმონ. არაფერი არ მინაო სიმონ. ერთი რა მინაო, ტოპია იცი. კარაჩეო მაგაცმაო სიმონ, თავისი ფულით იყიდოს ცხოვრებაში სიგარეტი ერთხელო სიმონ, ამ წერა ტრანსლატო იცი. მაგას მე მეტყოდა სიმონ. დეაგდე მადანაში. ეს რა მაკადრა მამაშენმა გეიგონე. ბიჭო. რა მაკადრა მამა ემისმა გეიგონე. კაჩა სიმონ, ვიცი ძმაო, შენთვის ახლა მაგას მნიშვნელობა აქვს. ცოტა შევიწნოდე, ჩემს ებლენიას მე მივუწნე სიმონ. ბიჭო, კი არ გაკადრა ძმა, გეინახე. რა არ მაკადრა ბრატ? რა არ მაკადრა ბრატ? კი არ გაკადრა სიმონ. მე გაუფიქრე, შენ ძალიან გულიანი. აი, რა შედი, დილად ბიჭო. უპატრო ისა და მაიც. ვინ დაგწყელა, ვინ ეს ჩემი ნაწვალები ცხოვრება, კაპიკ შეგრავილი. ჩემი ნაჯაფი ცხოვრება ეს აღარ უნდა დამაყენო. ჩემს სახლში. ვინ დამწყელა, ვინ? შესაძლოა შენ უპატრო დღეს გაჩენილო, შენ ისა და მაიც. რა დააშავე, ამესე ფასი, რა დააშავე. რუსლანი, ხო არაფერი მოგიფიქრებია შემთხვევით? დავფიქრდები ესე 27 წელი. იფიქრე, რუსლანი, მაგრამ ძალიანაც უნდა იტანჯა ფიქრთი თავს. ნუ და ჩაალაგე დაცასმელე, სანამ დასასმელე ჩამოგვარდეს თუ ცხოვრებას და ქოლებას აღარავინ ჩი. ხო არაფერი მოგიფიქრებია? არა. საკო. საათების მთელი კოლექცია წაღებულია. თქვენ დიდი ხანია რა საქმე მუშაობთ? ორ თვეზე მეტია მეუღლე. ციმნიავს არ ვაკარებ. ვინ აკითხავს ხოლმე? არც არავინ, არც ოჯახის წევრები. კიდევ რა არის წაღებული? ყველაფერი წაღებულია. მარტო ეს ჩემოდანია ახალი. მოიცა. ჩემი დგოშე ჩემა რა იყო ჩემი და დარვატირე მოსპავი მაგარამრა. რა იყო მე რამდენად უნდა გაგაფრთხილოს შენ რო არ არის კიდე. ახ სიმან, ახ ჩადი მე უნდა გაგიხო. ჰა. მელა გადად. უის ვიხოდნი კი კამანდასი. არ ხარ ხო ნაყოფი იქ? ძალიან ცუდი. მოდი ხო ასე ხარ, მე შეგატანია. ბიჭი, არ უნდა, მოდი გოგო მოკიდე ხემე ამას. მოდი. შედი, ეს არის კარები და ეს სახლი, დავე. მე ჩემდი შენი იქნა. შედი, ხო. შენ რა გონი? ახლა ჩემი და დარვატი და ჩემი ბიძაშვილი ჩამოვიდა სიმონ. მე ხვდები რა ფეხარ და რას მოსგავებს იმან? რას ხვდები ძმა? 50 ლარი რომ მოგიც ბენზინის მო. რამდენი ჭირს რა? შემაგ რა ჩაჩეთი ხარ ჩემ იმაში რა მე აღარ ბენზინს მოგიტეხავდი რა თმინო რა გული უნდა დემენთო ვინმესთვის. ხო, ამასაც მარია ქვია ის. ა თქო ბიჭი არაფერი იფიქრო ჩემი დედა არ ვარ და გაცეცკებიებ ყვარებს კარებში სირო. რა ჩაჩეთი ხარ მაშინ მომკლა ძმა ღმერთმა რა ხდება აკა ჩემი დედა არ ვატირე? ესე ჩემი. მაია. ჩემი დაბი. მაია. ან მოცა კიდევა. ჰა! ენაკი რა უკიდია ჩემი დედა. ჰა, მაგარია შეჩემა, მაგარი. მოდი. მოხვედით. ჩემი ბრალია ყველაფერი, მაგრამ მე არაფერ შუაში არა ვარ. რა ხდება? დავიღუპეთ. რა მოხდა? გაქურდეს. რის შესაძლებელი? მე აქ ვიყავი, ბატონო თარსუვლიდი, ციმნიავს აღვაკარები, მაგრამ ძალიან მოხერხებულია ის ავაზაკი. ჩემს საყვარელ სერიალებსაც კი არ უყურებდი, რომ ოთარისთვის ყურადღება არ მომეკლო. თუ გინდათ კითხეთ. ბატონო ბაჭკა, ჩემოდანია ნაპოვნი. გამნაღმველებს ველოდებით. რა თქმა უნდა. არ უნდა ამდენი კაპლი ჟამენდა და არ ვიტირე მოსული ერდება ისედაც. ნუ გზა რა დაევენებე მაგარას დავიდა. ფიქრობ ჩემი გამოვიდეს ხარატერი ჩემი. შენ არა მეორე გამოვიდეს შენ და არ ვატირე. მოდი ბიჭო, რას ხდება? რა ხდება? რა და მე გეტყვი ყველაფერს რაც ხდება. გაბრაზებული არის ბიძაში. რაზე? რაზე და 27 წელიწადია რა ციხეში ზის და მე და მამა შენს ერთხელ არ მოგვიკითხავს. გაბრაზდა და ჩვენი სახლიდან გახრავდა. გასახრელები კი არა, დასახურადები ხართ ბრაზ, მაგრამ დედა ჩემ არა დააშავეს. დამშვიდი ძმა და დამშვიდი ვიზია გოდოულის, გოდოულის. დაველაპარაკოთ, ცალ-ცალკე მოულბოთ კაცს გული და გოდოული. მეც ძმა მე კიდე ერთი ბიძა თუ ყავდა ეგ ვაფშე არ ვიცოდი ძმა. ეს არ ვიცოდი შეჭი. გაიგა მე მივიდეს გარეთ და ვილაპარაკოთ ბრა. და მე მივიდეს გარეთ დევეპასოთ ძმა. მე ცოტა. უთხარი გამივიდეს. წამოდი. ბიჭო მე ვეტყვი შეჭემა რაც აიცი. გავიგე ძმა. არ გნახეთ. მართალი ხარ. თავიდან სულ არ ვიცოდით სად იყუებ ციხე. ვერ მოვედი. მართალი ხარ. ჩემი ბრალი არის. მაგრამ ნუგზარის ოჯახისგან რა გინდა? მომშორდი აქედან. მოხრა იქ არ იყო ბიჭო. იქ არ ალეგდო ბიჭო. არ მოგაკითხარ მე ვტისკოც მურა და შეურიგდეთ ისევე. მე რას მაგდებ საქმე შეიძლება? ჰა? და რა იყო ტოპაშვილი? რა იყო და? ეს გამომათით. რა არის ესე დედა? რა და ჩვენი კომპანია ტოპტანჯის გამო პირობითი დაგიწერეს. მოკიდეთ მაგ ფულს ხელი და გადაიხადეთ და ბოდიში გიხდით თქვენ და მთელ ოჯახს. მადლობა ძალიან დედაშვილო. მაშინ ტანჯულისგან კი არ განსხვავებ შვილო. მადლობა ძალიან არ დავაცებ. პირობით ეს სახლი შეგვჭებოდეს დედაი. ტანჯული! არაფერი აღარ მაგმა და რა გინდა მათ არს დამოთარავ. ბეღალში მაგ. დამოდი გარეთ ციგანო შენე. დამოდი გარეთ. მოდი დედას შეჭაბუკო აღარ მაგმა და არა. გაიყო ბიჭო შენ. უფრო მნიშვნელოვანი საქმე გქონდა? რა ხდება? სახლია გაძარცული. რაღაცა ყუთია დატოვებული. გამნაღველებს ველოდები. ჩვენი აქ ყოფნა საშიში ხომ არაა? გამნაღველებს არა ის. მე რა იყო? რა დარწმუნებით გახსენე? ხო არ იცი ვისია ეგ ყუთი? არა. შევცდეთ კაცო, რა ვარ შევცდეთ. შევცდე მელე ვინ არის? მაგრამ არ ჩემ ხარ ბოლომდე მართალი ჩემო მაზდო. ტანჯული რო დაიბადა ენაცვალოს დედა ერთი ცალით საკადასახვევი არ გამოგიგზანია ბავშვისთვის. ციხეში ვიჯექი. ვინ რა გამაგებინეთ? მართალი ხარ რუსლან, 100%-იანი ხარ. მარა მომისმინეთ ჩემო ძმო. ბიჭი ხარ სიმონ და ბიჭურად გეტყვი რა. პირველ რიგში სიმონ იმას ვამბობ, რომ მე ცხოვრებაში 100 წელი არავის საქმეში არ შევერევი და პირადში, მაგრამ მინდა რომ ამ თემასთან დაკავშირებით ჩემი აზრი დაგიფიქსირო რა. შეიძლება ჩემ ძმას შეეშალოს. შეიძლება პირიქვისკენ მიიქნია, შეიძლება დედა ჩემ შეეშალოს, ჩემ დაიკო შეეშალოს. ბაბუა ჩემ შეეშალოს, მაგრამ ჩვენ ხო იმათზე მეტი მეგვეთხოვება. ყოველ შემთხვევაში იქიდან გამომდინარე თუ გვაქვს იმის პრეტენზია, რომ მათზე მეტი მეგვეთხოვებას. მამა ჩემი ციხეში რა იყო? ერთხელ არ მივსულა სიმონ მაგისი შვილი. ერთი ტელეფონზე დამიეკია. რა ჩემი გაგონილი სიტყვა პატარა გულზე მალამოთ მოდებოდა და რამე დადი შეემსუბუქებია, მაგია გავაკეთე, მაგრამ მამა ჩემი ციხიდან რომ გამევიდა. ჩემზე მეტი შეგნებული იყო და ჩემზე მეტი მეეთხოვებოდა და ამიტომაც გვერდში დამიდგა და დამიყენა ისევე. და დღემდე ასეა ისინი. მე ახლა ამ ყველაფერს ტყუილად არ გეუნები სიმონ. კაკრას მამა ჩემი შეგნება რომ დავინახე თქვენ თვალებში, მაგიტომ მივეცი თავს უფლება რომ მაგი მეთქვა რა. ეს არის და ეს. შენ შეგნებული ბიჭი ჩანხარ. გემნაცვალე. აა, ესეც ფეიკი არის. არ. გოგი, არ. კი. მეკი შეჭ. შეგიძლიათ დაჩეთ სიმონ სახლში. მოგვაებული არის ყველაფერი. საღლტოპი, რანაირა ჩეჩე ტრაკი ხო არ მიგიციეს. ბიჭი, ნამ ბიჭი. გავალახა სიმონ მე ვაფშე სხვანაირად შევუყვან ბაზარს მაგას ბრა. მე მგონი აი გინდა სიმონ, იმიტომ რომ მოგვადით. რა არ მინდა, შეჭე ჩემი და არ ვიტყვი ვაფშე პასტარონი პიროვნება მე ხო და რეები კენე სიმონ. გავალახა და მე ჩემი და მოდი და ბაზარი მეკტებს მე. რაც მაგისი არის, სიმონ იმასაც გადმოვაფორმები ფაქტი ბრა ჩემი და არ ვიტყვი. ვითომ. ეჭვი გეპარება. ეჭვი ვინებს ეპარებათ ხო იცი სიმონ. ბიჭი, რა ქვია კაცს? რუსლანი ძმა. რუსლანი! რუსლანი! აი შეგაჭირებოდა შენ. რავა დაკაკათ ყველაფერს. მენე ერთი 5 ცალი შიჩქარე უნდა დაუმატოთ ამ მანქანასო. მოდივარ 6 საათია ეს მას. რას გამომაქცუნე ესე ჭიათურიდან? რა? რა გინდა? რას გამოგაქცუნე შეჩემა? როსტო იმნაირები შოუტარე და დავმართე ბიძა ჩემს აღარ მინოდა მაგ ტიპის სახის ყურება. დევიგე, ამდენჯერ უნდა მოყვეს. ვინ ეს? არ პასუხობ, ხო ხედამ, ჩემი დედა არ პასუხობ რა. ვინ არის ბიჭო? ვის გოუბი ხარ შენ? ვისი აქვს ის გასაქცევი? ვინ არის? ვის არ გოუბი ორ ერთი ტიპი მიტყავს თუ ის დროს. შემთხვევით მაგ ტიპი ბაჭკავეთში ხო არა ის სიმონ? ხო ბაჭკა? აა. ეს მიყვიყავ შენ ბიჭო შიკხუაგა. მე ჩემთან ერთად აი ხო? შენ ბიჭო მე მითხარი ძმა სად მევიდი აბა მითხარი? 10000 ხო არ გაფრთხილებული. ნუ მეყვი გამიქშანა ბოზო. ვინ იყო ძმა კაცო? ბაჭკოეთში იყო შენ გეძებს ძმა. მე მიბრუნდე ჭიათურაში მომზგავს. რაღაცა დამშეგასაიასნებელი ბიზა ჩემთან. რა დარჩა რა აბა მითხარი? კაროჩე მე მაგ ტიპს რაღაც ფულები ხო დავახიე სიმონ და დავაწერე ზევიდან სიმონ და კონკრეტულად არ მეთქვია ძმა კაცო რამდენი უნდა მომიტანოს და ვეტყვი ბარემ სიმონ და კაროჩე სიმონე რა მევიღალე სიმონ მე და დევი ხო რაღაცებს მიმალავ ძმა რაღაცა кейსები იმალება სიმონ აქ მითხა და იქნება გეხმარები მაგ кейსების მოგვარებაში შენ რა იცი მე რა кейსები დამჭარი აუ სულ ამჭრა ამ ბიზა ჩემა სიმონ სულ ამჭრა რა ჩამევიდა და ჩამოდიოდა რა ჩამევიდა კაროჩე რა პროსტა ერთი ის მომშვიდებ ტობეია რომ ყველაფერი დავალაგი სიმონ და სახლი დავტოვე სახლში ბრატ მაგის საჯავრებელი აღარ მაქვს ერთი ეგა იასნი ეს მე თუ ასმაკუთნო ამატე ია შენი ახსდილი შვილი ძალიან მაგრად რო გაჯერდე ჩემს მაშინ ტოპემ გოგო ტოპემ დამილაგა და შენ მობუშმა ამირია ცუდობას ვინ დაალაგებია შესაძლოა ბოდიში ბოდიში ცოდით ვერ გაიხარებ ჩემო მაზო შენ დაიმახსოვრა ესე კარგად ჯვარი წერია შენ ბოს კარგად გიმყობოს ღმერთმა აი დედას რა ბიჭო დადი შენ დამიხედე საქმე ოხ აცუეს ნელა მოხრანი ნელა ერთი უბედურება არ დავიმატოთ კიდე მე თუ ეს შემოვარდებო და ჩემო მადლობა პატივისცემისთვის თანადგომისთვინ და ვაი დადა ძმობისთვინ ძმაო ვაი დადა მოდი აბა იქნება რამენაირად დავждეთ რამენაირად არ დავრჩებით გარეთკენი ნუ გაშენი ეს ყველა ხო და ჩემე დედამთელი სოფელი მუხრანის კალახი მუგზარის და რუსლანის არაფერიო და ყველაფერი რუსლანით არ დარჩა ე თქვენი ძამია არის ნევრიულად მასა ნუგზარე ბავშვის სამხანაგ მაცქა იმას ის არ გადაივეწე არის ნერვიულოდ კაცო ევიდე და გერა ჩემ ძმასთან რა კარგი სიდადრე ყავს მუხრანი იცი ორი დღე გაშერებას არ დაგმადლის ისე აქანა მე ყოველ შემთხვევაში ძალიან უყურებ მომქალბატონს წოდები ძალიან კარგი ოჯახია я твою мать კიდე ეს მოქანა მაინც შემჭა ხირსები ვართ ეს მასე დაივიწყებ ოჯახშო დაივიწყებ მასე დაგვემართება მეტი ის ღირსები არც მოგიდე ხელი ეს არ დებეკარგოს. მე რა შუში ვარ ძმაკაცო. კაროჩე შენ რაც გამიკეთე ტანჯული. რა გაგიკეთა ბიჭო, შენ მაინც მითხარი აქ ეს ნაბოზვალი არაფერს მონა. რა გაგიკეთა რა? ენა შენ რაც გააკეთე. რა გამოგიდე მაგას. რა საკეთებ ჩემი სად ვიყავით ბრატ? სად კი მე ვიხადე ბრატ, მაგრამ მე ვიხოდე ბრატ, შენ რა მიხოდი მიგენატრე ბრატ. მაგაკითხეთ მაშინ ბრატ, ცოტა დაგეხარჯა ბრატ, ერთი პარა დარჩა ბრატ. მე ვიდა ტოპე და წევიდა ბრატო და ჩამომიყალიბე შენი პიროვნება, მიდია მიხსენი მოგისმენთ კამანდა, ვინაი ტოპე და ვინაი ტანჯულა ქეიცი არა და მარასა დაბოდა არასი პაო და ვერავინ გეიგებს ბაზარი არ მინდა ამათან. მას აგვისმენს ბრატ. ტანჯულა და ტოპია ევროპიდან მოდიან, ჭია თუ რა ჯობია, უფრო ჩვენი პონტია. ტანჯულა ტოპია ბოშობიდან მოდიან, რამე გინა? მოდიან, რამე გინა? მოდიან. დიდი გეგმები გვაქვს ჩვენ ყველაფერი წინ არის ჯერ ვერ გევიმართეთ ვერ, მაგრამ გევიმართებით ჩვენს. დიდი გეგმები გვაქვს ჩვენ ყველაფერი წინ არის ჯერ გევიმართებით ჩვენს. ტოპე არასწორებს არ უტანებს, არის ფაქტი. მასეა რა. შეთესლო ვაჟა-ფშაველას რა.